ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოველკვირეულ თათბირს გამგებელი რობიზონ გვენეტაძე უძღვებოდა, რომელსაც სამსახურის უფროსები და აიპების დირექტორები ესწრებოდნენ. შეხვედრის დასაწყისში მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა ხონში ჩატარებული ქალაქობის დღესასწაულის შედეგად მიღებული შთაბეჭდილებები გაუზიარა საზოგადოებას და იქნა ნახი სპექტაკლი ნატაძრალის ჩვენი თეატრის სცენაზე ჩვენების ინიციატივით გამოვიდა. სამუშაო თათბირი გამგებელმა ელექტრონული სისტემით საქმის წარმოებაზე გადასვლასთან დაკავშირებით საუბრით დაიწყო და ყველა საჯარო მოხელეს მოუწოდა სათანადოდ პროგრამების ათვისება და სრულყოფა. ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის უფროსმა 2 ნოემბერს ჩატარებული კომისიის ყდომის შედეგები გააცნო აუდიტორიას, თუ რამდენი განცხადებაა შემოსული მოსახლეობის მხრიდან სხვადასხვა სოციალურ პროგრამებთან დაკავშირებით. კომუნალური გაერთიანების დირექტორმა ქალაქში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. მასიურად მომრავლდა მაწანწალა ძაღლების რაოდენობა. ამ კუთხით მოსახლეობის მხრიდან უკმაყოფილება იკვეთება. გამგებელმა საფინანსო სამსახურს ძაღლების გასაყვანად საჭირო ფინანსების მოძიება დაავალა. გაირკვა, რომ ჩხეიძის ქუჩის მიმართულებით დანიშნული 7 ნომერის სამარშრუტო ხაზი კარგად მუშაობს. მოსახლეობა მცირე უკმაყოფილებას ფასთან დაკავშირებით გამოხატავს, თუმცა კომუნალური გაერთიანების დირექტორის ინფორმაციით ყველა სამარშრუტო ხაზის ღირებულების მომატებაზე მიდის მსჯელობა. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანების ხელმძღვანელმა ბაგა ბაღების შეშით მომარაგებაზე ისაუბრა. გარკვეული პრობლემების გამო ამ საკითხის მოგვარება გაჭიანურდა, თუმცა კვირის ბოლომდე სათბობი მასალით ყველა ბაღი უზრუნველყოფილი იქნება. სპორტული სექციების წარმომადგენლებმა თათბირის ბოლოს მოსწავლეთა მიერ მიღწეული წარმატებების შესახებ ანგარიში წარმოადგინეს.